გამარჯობა, მე შეფ ქურამ ბაღდაშვილი ვარ და მინდა წარმოგვიდგინოთ ჩემი საავტორო კულინარიული სერიალი. ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მინდა მოგახსენოთ ის, რომ ყოველ პარასკევს 10 საათზე დაიდება YouTube არხზე, Ray Channel-ის არხზე, ჩემი საავტორო გადაცემა, სადაც ვეცდები დაგანახოთ საქართველოს ყველაზე გემრიელი და ლამაზი კუთხეები თავის გემრიელი მაგალითებით. გამოიწეროთ ჩვენ სოციალური გვერდები, Instagram-ი, Facebook-ი, YouTube არხი, გამოყვევით, რათა აღმოვაჩინოთ ჩვენი საქართველო თავის გემრიელობებით, ყველა კუთხე-კუთხეულით და ყველა პატარა აი სოფელით, სადაც გემრიელობები ინახება. ასევე ჩემო ძვირფასებო, მინდა გთხოვოთ, რომ კომენტარებში დამიწეროთ კერძების დასახელებები, რეგიონების, სოფლები, სადაც ინახება აი ეს ქართული დავიწყებული მარგალიტები, რათა დავანახოთ სრულიად საქართველოს როგორი მდიდარია ჩვენი ქართული გასტრონომია.